გააჯუი ეხა აქ და შეღამაკალი ხარ ჩემი ცხოვრების დასარგვირგვინებლად და მე ვაჯბევინებ რა. და ერთი გოგო არის, ის ვერ ამუღამებს ეს შეყვარებული რო ყავს, იმიტომ რომ ეგ არის ნახევარ განაკვეთზე მუშაობს რა და იშვიათად მოდის ჩვენთან და არ იცის რა ეხა შეყვარებული რო ყავს და ეპრენჭება ამას და ასე უკეთებს, გულებს უკეთებს და ესაც იცინის და მეუბნები დღესო, მგონი ამბის მოწულ ხარ მე და აუ ხო, მეც ეგ მგონიაო და მეთქი პიზდეც, მეთქი. კაი, ეს ბავშვია ეს გოგო და მესმის რა, პატარა გოგოა და თან არ იცისო ყავს თუ არა შეყვარებული რა. კაი, მაგრამ ეს რა გამოყლებებულია, ტიპი ამხელა კაცია. ნუ კაცი რა იქნება ერთი 25-26 წლის შეყვარებული ყავს და გოგოებს ეპრანჭება. ა მე იმიტომ ვუთხარი მაინტერესებდა მეტყოდა თუ არა, რო არა გოგო შეყვარებული ყავსო. იმიტომ რომ ესეც უქ იცინებდა კვილებს დავამუღამე რა. ხო და მე ვეუბნები რომ გოგო ნახე როგორ გიყურებს მეთქი რაღაცა მეთქი რა და მართლა ხო მე შემომჩნიო რაღაცა და მეთქი პოზიშენე რა. მაგრამ ეს ძალიან საყვარელი გოგოა და ეს ვერ გაიგოს რომ შეყვარებული ყავს, ეგრევე აკინებს. ძალიან ძალიან ჯიგარი გოგოა, პროსტა არ იცის რა. და ბავშვია, ეხა წამიდგინე 20 წლის გოგო ვიყო ეხა და ვიღაცას ითქვასო, აუ ეს ბიჭიო გიყურებსო და ხა სიმპათიური ტიპია და რაღაცა რა. და რო გაიგოს რომ შეყვარებული ყავს, დედას მოუტყრავს. თან გერმანელია. არა ნუ არ იცის ეხა და თან აი მართლა იშვიათად მოდის რა, აი როგორ შეიძლება კვირაში ერთხელ მოვიდეს ან რაღაც და მე თან ისე ვთქვი, მეთქი ანუ ცუდად ხო არ გამომივიდა მეთქი რაღაც, მაგრამ პროსტა რო გიყურებს მეთქი, მაგეტო გითხარი მეთქი რა, იმიტომ რომ ანუ პირადში ხო არ ჩავერიგე რაღაც, ხო იცი ეგრე, მაგრამ პროსტა მინდოდა სასტუმროში. ხო და ესა, არის ძალიან საყვარელი გოგოა, მაგრამ პროსტა ვხვდები რომ არ იცის რა იმას რომ შეყვარებული ყავს. ხო და ხო რა გამიკეთა იცი ამ ტიპმა, აი ახლა ვიზეც ვლაპარაკობ, ესა ვეუბნები რომ აუ ეს რომელ მაგიდაზეა მეთქი და მე უკვე გითხარი რომელ მაგიდაზეა. მეთქი მაინც და მაინც უნდა მომწონდე რომ კიდე ერთი ორჯერ მითხრა რომელ მაგიდაზე. ანუ მეთქი what the აი კომუნიკაციის ისა არა აქვთ რა, ხო ხვდები, აი ნუ ეზარებათ რა ლაპარაკი. მერე მიხვდა რომ უხეშად გამოვიდა და ეს ამიხსნა რომ ისო ხანდახანო იმიტომ ვერ გეუნებიო მაგიდებსო და რაღაცა და მეთქი ხო როგორ რა მითხარი ნ ანუ მაგარი მკიდია აი მე ეგ შეტენვები მაგარი მკიდია ხოლმე რა. მეთქი ხა აბა რა. არა ჰოსტელია რა, აი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროა. ჰოსტელი და ჰოსტელი არა, იმ მოტელში ვიმუშავებ კიდე. ქრისტინა ჩალაძე და ბეჟანთან. ბეჟანის გვარი არ ვიცი. ტელეფონი ხო არ დავტოვე, იმიტომ რომ კიდე ერთი საათი ნახევარი გარეთ მომიწევს ყოფნა. ანუ მერე ეხა რო გავბრაზდი, რაღაცა გადავწყვიტე, მაგრამ ჯერ არ გეტყვით. თამო აქ ხარ? აქეთ დავჯდები მე იცი, დამტეთა. მადლობა, ძალიან ბევრი ფიქრობ, ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ არ არის ლამაზი და ცუდად მაქვს გაკეთებული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მშვენივრად მაქვს გაკეთებული. თამო აქ ხარ? ტელეფონი დავტენო. სულ დამტეზზე რო ვარ, პროსტა ნერვი მეშლება, მაგრამ აი მეც კაი ჯიგრულად ვხმარობ ამ ტელეფონს, რა ქნას ამ ტელეფონმაც. მთელი დღე მიძლევს მეტი რა გააკეთოს. ხო და ისა და მერე ამ ტიპმაც დამიწყო რაღაცეები რა, ვიცი ახსნები რა, მიხვდა რომ უხეშად გამოვიდა და მერე ბაზელში. არა, გერმანიაში ვარ რა ბაზელი. იცი რა, იდეალური არ არის, იმიტომ რომ ეხლა აქ ლაივიდან არ ჩანს, მაგრამ აი აქ მაქვს უყურე, თუ დააკვირდები, აქ მაქვს ხრტილი რა, რომელიც არ შეხოცდა. და აქეთ ამ მხარე დიდად არ მომწონს, მაგრამ ნუ კიდია რა, ძალიან მიყვარს ჩემი ცხვირი, იმიტომ რომ ღმერთმა ყველაფერი მომცა იმისთვის, რომ ბედნიერი ვიყო და არ ვფიქრობ, რომ რაღაცაზე უნდა წუწუნებდე აქ. პროსტა იმიტომ ვწუწუნებ სამსახურზე, რომ აი ნაბოზრები რომ მუშაობენ თორე. აი ეგ იცი რა არ მევარსება? ბაზარი არ არის რა, ეხლა მეც მომშლებოდა ნერვები ვიღაცას რომ 100-ჯერ მივცე შენიშვნა, მაგრამ ანუ არ ვარ ეგ ტიპაჟი რომ ვიღაცას 100-ჯერ მომაცებინო შენიშვნა. ხდება ეხლა ხანდახან რომ რაღაცები მერევა და მეშლება, მაგრამ აი 100-ჯერ რომ მომცე შენიშვნა, ეგეთ ტიპაჟი მართლა არ ვარ რა. ისე როგორ ქონდა ძალიან, ისე როგორი, აუ ეხლა ფოტო კი მაქვს, მაგრამ უნდა მოვძებნო და მერე განახებთ. ძალიან ძალიან ცუდი არ მქონდა, მაგრამ არც კაი მქონდა რა. <laughs> ანუ იცი რა არის, აი მე მესმის რომ აი სადაც არ უნდა წახვიდე, დედას ფიცა ვარ, დედას სადაც არ უნდა წახვიდე. რომელ ადგილზეც არ უნდა წახვიდე, სერვისში, აი სადაც სერვისი, ანუ აი საჭმელები მიტანა, მომსახურება, აი სადაც კლიენტებთან. ყველგან ერთნაირი ტოქსიკური სიტუაციაა რა და მაგიტო არ მინდა რომ ავყვე რა. მე რო ავყვე ამათ დედას ვიცა ვარ თუ იტყვებოდე, ჩემ თავსაც ხო დავიბღუპავ, იასნა. მაგრამ ამათ დედას მოუტყნავ ისეთ რაღაცებს ვეტყვი რომ აი დედა მოეტყვნებათ. პროსტა არ მინდა რა რაც მინდა. კაი, მაქსიმუმ გული დაწყდა და მე მერე წავიდე და შევიცვალო სამსახური და არ მინდა. როგორ მომსახურებას მოითხოვენ? რა ვერ გავიგე კითხვა, საშა თუ რა ვიცი რა ქვია. არა, რესეფშენში ჯერ არ ვარ, ცოტა ხანში ვიქნებ. შემდეგ წელს ვიქნები რესეფშენში და ეგეთ ადგილებში რა. დაჟე ოთახების დალაგებაც მიწევს იქითა წელს. იმდენი რაღაცა მიწევს. მაგრამ ანუ ყველაზე ტოქსიკური მაინც სერვისია. შენი კითხვა საერთოდ არ მოსულა შოთა. არა, სამზარეულოში არა, სერვისში ვარ. სერვისი! ვაიმე, ყრუ ხარ შვილო? ანუ აქ ვცხოვრობ ხალხო და ვაპირებ რომ მთელი ცხოვრება აქ ვიყო, იმიტომ რომ აქ ვცხოვრობ, აქ გადმოვცხოვრდი. აქ ვაპირებ, ანუ იმიტომ კი არ ვარ ჩამოსული, რომ რაღაცა გამოცდილება ავიღო. ანუ იმიტომ ჩამოვედი აქ, რომ აქ დავრჩე და ვიცხოვრო და საბუთი გავაკეთო. ანუ საბუთი რა, პასპორტი თორე საბუთი მაქვს. ანუ რატო გონიათ რომ რაღაც დროებით ვარ აქ ჩამოსული? ანუ აქ ვარ სამუდამოდ. დროებით ვიქნები თქვენთან ალბათ ხანდახან საქართველოში. თქვენთან არა, ჩემებთან. ჩემი ოჯახის წევრებთან შეიძლება ჩამოვიდე. ისინიც რავი, ნახევრად არ არიან მაქეთ. ნერვიული ვარ, კი, როცა ტვინს მიტყნავენ, ნერვიული ვარ ძალიან თან. მით უმეტეს სისულელეებზე. იმიტომ გიყვირი, რომ ერთ და იგივე კითხვას მისვმა 100 ჯერ. მილიონჯერ, მილიარდჯერ, რავი. ნუ სამზარეულოში მუშაობ, ერთი 100 ჯერ ვთქვი, სერვისში ვარ მეთქი და სამზარეულოში მუშაობ, მოეხა აი ეგეთი კითხვა რო დამესვა, ალბათ დღეს გამაგდებენ. რაო? საშა, მოდი შენ დაალაგე წინადადებები, რისი თქვა გინდა, მერე ვილაპარაკოთ ძმა. რა არის ჩაწერილი? ვერ გავიგე. საშა, რა ეს ბაზრობ? ამის რომ არ გინახეთ მე ხურჯი მაგინა. საშა, არ ვიცი რას ლაპარაკობ, ძალიან უაზრო და გაუგებრად ლაპარაკობ და თავი დამანებებთ, ხო? მგონი საკუთარ თავს ელაპარაკები და ვერ გაგიგია ვის ელაპარაკები. ანუ ბოდიშს ასე იხდი, პროსტო ვერ გავიგე რას ბაზრობ. აი სერიოზული შენი კომენტარები რო წაიკითხო, აი თვითონ შენც ვერ გაიგებ მგონი რაზე ლაპარაკობ. მე უბრალოდ იმას ვიძახი, რომ ანუ უყურებ ნერვები ყველას გვეშლება. ეხლა მეც მეშლება ნერვები და მე ჩემ ლაივში რასაც მინდა იმას ვიზამ, მაგრამ ეს ხო ჩემი ლაივი, ანუ სამსახური ჩემი ლაივი არ არის. სამსახური ჩემი ლაივი არ არის, ხო? ანუ სამსახურში ხო არ გონია მაგას ლაივში და სახლში ხო არ გონია თავი რომ ესე მელაპარაკოს. ახლა მე ჩემ ლაივში ვარ, მინდა ვიღაცას უხეშად გავცემ, პასუხს, ანუ მით უმეტეს რომ ირონიულად მეკითხება, ან რაღაცა ძალიან ტვინს სჭამს, ხო და ეხლა სამსახურში ესე შეიძლება ვერ გამეცა პასუხი ადამიანისთვის. Boom, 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 boom. I want you in my room. Na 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 spend them, na say in my room. ის ქონდა ეგ სიმღერა ჩართული. აუ, იცი როგორ ვარ? აი ეხლა მინდა რომ ვიღაცას ვაქინო. განსაკუთრებით საშას. აი ერთ ზეც ხარ და იმაზეც კიდე. ანულზე. ამ ხალხს არაფერი არ უნდა მოუყვე. ესენი იმაზე უარესები არიან. მეც კაი ვიღაცებს უყვები თამო რა. წამიდგინე ეხლა მგონია რომ გაიგებენ რას ვყვები და ვერ გაიგეს რას ვყვები. აი ესენი იმაზე უარესები არიან. წამიდგინე ამათა რომ მუშაოდეს თამო, წარმოიდგინე. აი კიდე არ მოდის საიდან ხან წამოშობ და ჯერ დავწერე. მერე უჩა ერთი ხუთჯერ თუ მაგ ნაგინები არ გიტყდიან რომ შემოდიხარ ჩემ ლაივში? ბიჭო, იცი რა არის? აი, შემოდიხართ, მე ლაივში ვზივარ, რაღაცას ვყვები. ცუდ კომენტარებს მიწერთ, ან ბანძ კომენტარებს მიწერთ, ან რაღაცა უაზრო კომენტარებს მიწერთ, მერე გაგინებთ და ქეთიმ გაგინა, ბიჭო გაგინებ, აბა არ გაგინებ, მიწერ რაღაც სისულელეს. რაღაცა გიყვები, გულით ყვები, რაღაცა მეთქი რაღაცა ნორმალურ რჩევებს მოგცემენ და წერენ გოგო სისულელეებს. და მერე მე რო ვაგინებ, როგორ გვაგინეო. ანუ იცი რა, ორმაგი სტანდარტებია ჩემი აზრით ეგ ყველაფერი რა. რომ აი შენ შეგიძლია ყველაფერი დამიწერო და მე არ შემიძლია რომ რამე ვთქვა. ბენი ბლანკო შენც გააჯვრი, კაი? და რა ჩანგლით გაყევი იმ გაჯვენებულებს. იმერელი ხარ, მეგრელი ხარ, გდაშიც ხომ, რომ პირტახია შენი მოგვარია, ანუ რაღაცა საშინელება კითხვებს და დებილობა კითხვებს მისცემ და მე არ მოგეშალა. აი პროსტა აი მართლა აი არ ვიცი, კაი, შეიძლება ძილი მაკლია, მაგრამ აჰა, კარგი უფროსი ყავს? ეს ვინ არის? აბა ჩავრთოთ. მოდი გამნიავე. მაშალა. გამარჯობა. გამარჯობა. ითამაშოთ? ვითამაშოთ. სხვა რამდენი ხანი არ მითამაშია?.